გამარჯობა, ძალიან მიხარია, რომ უყურებთ ჩვენს დამოუკიდებელ ვიდეო პროექტს და გთხოვთ მოიწონოთ ვიდეოები და ასევე გამოიწეროთ ჩემი არხი, რითაც თქვენ ხელ შეუწყობთ მის განვითარებას. არ ვიცი, ხსენია თუ არა, რომ საქართველოში ყავს ადამიანი, რომელიც მუშაობდა მინისტრის თანამდებობაზე და შემდეგ რამდენიმე წლის წინ წავიდა ემიგრაციაში და ახლა იქ ცხოვრობს სულიად არა სამინისტრო, ასე ვთქვათ, ცხოვრებით. ანუ მისი ცხოვრება არანაირად არ ჯდება იმ სტერეოტიპის ფარგლებში, თუ როგორ აგრძელებენ ზოგადად მინისტრები ან ყოფილი თანამდებობის პირები ცხოვრებას. ეს გახლავთ კობა სუბელიანი, რომელიც ახლა ნიუ-იორკიდან ჩაგვერთვება და გვიამბობს იმის შესახებ, როგორ ცხოვრობს ნიუ-იორკში, როგორ აღმოჩნდა იქ და რატომ არის მისი ცხოვრება ასეთი არასტერეოტიპული. კობა, გამარჯობა. გამარჯობა, ნათია, როგორ ხარ? კობა, მითხარი თუ შეიძლება, როგორ მოხდა, რომ ამ შემდეგ რაც შენ მუშაობდი მინისტრად ტოლვილთა და განსახლების სამინისტროში, ასევე ორი მოწვევის პარლამენტის წევრი იყავი. იყავი სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის ადმინისტრაციის თანამშრომელი, ასევე თბილისის მერიის დეპარტამენტის უფროსი. აი ასეთი ბიოგრაფიის შემდეგ, როგორ მოხდა, რომ შენ ხარ ემიგრაციაში და ცხოვრობ არასტერეოტიპული, აი ასეთი ბიოგრაფიის მქონე ადამიანისთვის, ძალიან ცეთი განსხვავებული ცხოვრებით, ხან ძღოლად მუშაობ, ხან შენობლობაზე, ხან ასისტენტად, როგორ მოხდა, რომ შენი ცხოვრება აი ასე განვითარდა? პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრა, ნათია, რომ ჩამწე შენს გადაცემაში და გაგახსენდი და ნუ წავედი, იმიტომ რომ რატომაც ზოგადად ემიგრაციას მიმართავენ ხოლმე ადამიანები ოჯახის არჩენად, ვერ ვითანამშრომლე იმ ხელისუფლებასთან, რომელიც ახლა მართავს ქვეყანას. შეუძლებელი იყო მასთან თანამშრომლობა, მე ესე მგონია. შეიძლება მეცდები, მაგრამ ასე ვფიქრობ დღესაც და მაშინაც ასე ვფიქრობდი, რომ რუსეთუმე ხელისუფლებასთან ურთიერთობა შეუძლებელია. რო არ ყოფილიყვნენ რუსეთუმეები, ოდიში ამ სიტყვას რომ ვიყენებ, შეიძლება ეწინოს ვინმეს, მაგრამ რა ვქნა, შეიძლებოდა თანამშრომლობა ხელისუფლებასთან. იტომოთ ეს რომ მე არ ყოფილიყო ახლა მაინც და მაინც დიდად, როგორ თქვა, ისეთი პოლიტიკური ფიგურა, არ ყოფილიყო პოლიტიკურ ბატალიებში ჩართული და დებატებში და რაღაცა აპირისპირებებში. და შეიძლებოდა რაღაცა საქმე, სამსახური მოძებნილიყო ჩემთვისაც და მეც გამოვდგომოდი ქვეყანას რაღაც პოზიციებზე. მაგრამ კობა, ეს შეკითხვა მოდიში, ესეც შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება. რამდენ მილიონიანი იყო ბიუჯეტი იმ სამინისტროსი, რომელსაც შენ ხელმძღვანელობდი და რამდენი წელი გრძელდებოდა შენი მინისტრობა, თუ შეიძლება? მინისტრობა გრძელდებოდა 5 წელი, 3 წელი ვიყავი კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი თბილისის, დაახლოებით 1 წელი ვიყავი გუბერნატორის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი, სამეგრელო ზემოსვანეთის ზგადიანების ეკლესიის და დადიანების მუზეუმის და ტერიტორია ძალიანად ჩემშოს გაკეთდა, რეალიზაციას სამშობლო ჩაუტარდა. ესეთი საამაყურებელია ჩემს ბიოგრაფიაში, ეგ რომ მივიღებ, საქართველოს აღმშენებლობა დაიწყო მაგდან, ესე შემიძლია თამამად თქვა. დადიანების მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია იყო პირველი მერცხალი ვარდების რევოლუციის შემდეგ, თუკი სადმე რამე გაკეთდა. და მე მოყვა მაგას ციღნაღი, მესტია, ბათუმი, თბილისის ძველი უბნები და ასე შემდეგ და შემდეგ. ჩვენ სამინისტროში მუშაობის დროს რამდენი იყო ამ სამინისტროს ბიუჯეტი, წლიური ბიუჯეტი, ანუ რასაც შენ განკარგავდი, რისი რა თანხების განაწილებაზე შენ ხელი მიგიწვდებოდა? ბიუჯეტი უცხოელ დონორებთან ერთად შედგენილი, ანუ მას თანამონაწილეობით, იყო ხან 80 მილიონი, ხან 100 მილიონი, სხვადასხვა წელს სხვადასხვა ნაირი იყო. ყველაზე დიდი ბიუჯეტი მაინც კეთილმოწყობის სამსახურის უფროსობის დროს ჰქონდა. მთლიანობრივ დავაჯამოთ ამ მანძილზე ჩემი ხელმოწერით როგორც მინიმუმ 1-2 მილიარდი ლარია დახარჯული. დამტკიცებულ ბიუჯეტებს გულისხმობ და არა მერე წლების განმავლობაში ცვლილებას რო ექვემდებარებოდა და კიდე დამატებით თანხები მოდიოდა ხოლმე ცენტრალური ბიუჯეტიდან გაზრდილის სამუშაოების გამო და ათვისებული თანხების გამო.
კობა, შენი ხელფასი თუ შეგიძლია თქვა რამდენი იყო? ზოგადად შენი შემოსავალი წყაროები რა იყო ხოლმე? და რამდენი იყო დაახლოებით? ყოფილი ჩინოვნიკი ხარ, მე მგონი შეიძლება დღეს უკვე ამაზე ვაპარაკი. ისე და სეტყვარადი ყოველთვის. Я так вамда. Ну, чему хлопаси იყო министрობაში 5600 ლარი. Ого, да ეს პრემია დანამატებიანად ჯამურად ხელფასი იყო 3000 ლარამდე და ნუ ერთი მაგდენი კიდე პრემიის სახით და დაფიქრების შედეგად რჩებოდა 5600 ლარი უბრალოდ მოწოს 5600 ლარი. Да, этого цоби самсахურის უფროსობის დროს ქონდა საბაც 4000 ლარამდე, 3500 ლარამდე, 3700 ლარამდე. ჩემი შემოსავალი ეს იყო მთლიანად, რა თქმა უნდა, სხვა შემოსავალი არ არსებობდა ჩვენ დროს. არ იყო. Ну, იმ ცალში საბედნიეროდ ქვეყანა იმიტომ აშენდა, რომ რაღაცა დამატებითი შემოსავლები და ბიუჯეტიდან ფულის მოპარვა ეგეთი რამე არ ყოფილიყო, არ ხდებოდა. ძალიან კაცად იჟებოდა და შესაბამისად ფული რაც ბიუჯეტში იყო დანიშნულების ამებ მიდიოდა ასფალტის დაგება იქნებოდა ეს ქუჩების განათება თუ ასე შემდეგ ასე შემდეგ. შეგიძლია თქვა რამდენი გაქვს დაახლოებით ამდენი თუ გაქვს შემოსავალი ახლა ემიგრაციაში? ამ წუთში ხა უსამსახურო დვარ კრიზისის გამო და ვეძებს სამსახურს მომენტია და სამსახურში მქონდა სამჯერ მაგაზე მეტი ვიდრე მინისტროფაში. შეიძლება გვიამბე, რა საქმიანობ შეერთებულ შტატებში? მე რამედაც ვიცი, მუშაობდი მშენებლობაზე, მუშაობდი მძღოლად და მუშაობდი არაჩვეულებრივი ადამიანის თანაშემწე და ასისტენტად, ფაქტობრივად მომლევლად, მე როგორც ვიცი. მე მუშაობდი მშენებლობაზე, ჩამოსვლისთანავე გავიწყე მშენებლობაზე მუშაობა, მომიწია სადღაც 4-5 თვე ძალიან საშინელებრივი მუშაობა, ისე როგორც ყველა აქ მომშავე ადამიანს არავიზე არავის მეტი არვა, ასე ცხოვრობს მთელი ემიგრაცია. არა მარტო ქართული ემიგრაცია, პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ყველანი ძალიან იჭირვებენ, არ არის ადვილი ემიგრაცია და ემიგრანტობა ადვილი მეგონა მეც. თითქმის როცა დაახლოებით 6 თვის განმავლობაში ჩემს მანდატს წარმოადგენდა დიასპორებთან ურთიერთობა, სანამ გამოიყოფოდა ჩემგან და საქმე სამინისტროს სანამ შეიქმნებოდა, რომელსაც ბატონი უმონგაგოში ძახელყანელობა გეხსონება თალბა. მანამდე ეს დიასპორის ეს საქმე დიასპორის საკითხები ჩემს სამინისტროს განეკუთვნებოდა და დიასპორის მინისტრი ვიყავი ასე ვთქვა. მქონდა შეხვედრები დიასპორასთან. ხო და მეგონა რომ რაღაცა ვიცოდი, არა ეს სხვა რამეა. წარმოუდგენელია ენით აუწერელი სირთულეები და სიძნელეებია, როგორც ტექნიკური ასე თქვა თვალსაზრისით ოფიტი პრობლემები, ასევე ემოციური და სხვა თვალსაზრისითაც. ხო, ძალიან რთულია, მაგრამ გაძლიერებს და მე პირადად ბევრად უფრო ძლიერი ვარ ვიდრე ვიყავი. მაგრამ როგორც ხედავ მინისტრის პოსტი მაინც დაგეხმარათ იმაში, რომ ან ქონოდა ასე თქვა რაღაც კავშირები, გაგეცნო ადამიანები საქართველოდან ემიგრირებული ქართველები. ხო, როგორც ჩანს ასე მაინც გამოვიდა. ან რაღაც სარგებელი დადგა ამ საქმეში? სარგებელი ის დადგა, რომ ძალიან ახლოს მიმიღეს, უკვე ამ ჩამოხუტეს გულში ძალიან ბევრმა ჩვენმა მომხრემ. არ მინდა ეს პოლიტიკური მასში გადავზარდო, მაგრამ ეგრეა ხა, სადაც არ მივდივარ თუ კიდევ მისა შეხება მქონია, მეფერებიან და მემადლებიან მადლობას მეუბნებიან იმ ცაწლის გამო. არა მხოლოდ ეს მადლობა მეკი არ მეკუთვნის, ეს ეკუთვნის ყველას. თელ ჩვენს იმ გუნდს, თავის ამომრჩევლიანად, ხალხის ჩაფრით და საზოგადოების ჩაფრით, იმიტომ რომ ის ხალხი მაინც ოქროს ასოებით დარჩება საქართველოს ისტორიაში, როგორც განვითარების წლები. მიუხედავად ბევრი შეცდომისა, ბევრი გადაცდომისა, რაზეც გული მტკივა მეც სხვადასხვა ადამიანებთან ერთად, იმიტომ რომ ეს რაღაც ალბათ არ უნდა მომხდარიყო, უკეთეს იქნებოდა რომ მომხდარიყო, მაგრამ რა შეიძლება ცხოვრება ისეთია, ყველაფერი ხდება ცუდის და კარგის, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც კარგმა გადაწონა და ის კარგი დარჩება. და ეს იგეთე მომიტარა, კი, რა თქმა უნდა. კობა, ესეთი შეკითხვა, შენ თანაგუნდელები ახსენე. ყველა არ წასულა ემიგრაციაში, კერა მე მგონი არც არავინ არ წასულა, ან თითო ოროლა. ან თუ ვინმე წავიდა, მე არავინ ვიცი, ვინც მუშაობს შენსავით მძიმე სამუშაოზე.
ან მით უმეტეს ან ახლა ახლა ვთქვათ არის სამსახურის და შემოსავლის გარეშე. რატომ მოხდა მაინც და მაინც ასე შენ შემთხვევაში? ჰა, არ ვიცი, ვერ გეტყვით. ალბათ იმიტომ მოხდა, რომ არ მიფიქრია და არ მიზრუნია იმაზე, რომ ეს დამიდგებოდა. ალბათ ამიტომ. იმიტომ რომ ძალიანად გაჩერდეს არ არსებობდა არც შვილი, ძოლი, სახლი, გადართული, ჩართული ვიყავი 24-ე რეჟიმში საქმეში. ხა, არავისე სხვა შემზენაკლები არ უკეთებია, რა თქმა უნდა, ხო ვინმე სწავს კი არ ვაჭარებ, მაგრამ ნუ მე ასე ვიყავი. ისეთი სამსახურები, ყოველთვის რთული სამსახურები მიწობა. ო, არც კეთილი მოწყობილი სამსახური იყო იოლი და არც პოლიტური ასხლების მინისტრობა. მე ვიტყოდი, რომ მინისტრი პირობითი სახელია მართლმადიდებლობაზე მომშავე ადამიანისთვის. მინისტრი შეიძლება იყოს საგარეო საქმეთა მინისტრი და ასე შემდეგ. ეს არის სოციალური სამსახური, ჩვეულებრივი სოციალური სამსახურია. სოციალურობას შეიძლება შეიძლება დავარქვათ, სადაც გიწევს ძალიან ძიმე ცხოვრები, ცხოვრება ადამიანებთან ურთიერთობა. ძალიან რთულია ამ ყოლაფის გააძღოლა და ისე იმუშაო, რომ ყველა კმაყოფილი იყოს და იმ კონდიციამდე მიიყვანო ადამიანის ცხოვრება, რომ ისინი იყვნენ ბედნიერები და კმაყოფილები. ძალიან ძნელია, მაგრამ მაქსიმუმი გავაკეთე. 34,000 ოჯახი იყოს და კმაყოფილებული, ხა რაღაცას გვქონია, რომ აი არაფერს ვაკეთებდი და ვიერესეც უთქვამთ, რომ რაღაცა ის არის. მაგრამ შედეგები ხო დაევს და ეს აბილად გადასამოწმებელია, რა თქმა უნდა, ხო? 34,000 ოჯახი საკუთრების მქონე გახდა საქართველოში, 88,000 ოჯახი და მას მერე დიდი რიცხვი არ დამატებია ამას. მეცაც გეტყვით, საერთოდ ამ მინისტრო გააუქმა ივანიშვილმა და ეს ხალხი ესე დატოვა, ხო? რაც შეეხება თანამდებობის პირებს, ძალიან ბევრი მთელი შემიძლია თქვა მთელი ინდივიდუალური ხელისუფლების ამ 30% აქ არის ნიუ-იორკში და ამერიკაში და სხვა ქვეყნებშიც. შეიძლება ახლა მინისტრის რანგი არ ქონდათ, მაგრამ მინისტრები არ საბაჟოს უფროსები, საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები, სახელმწიფო უწყებების ისეთი კადრები გულიმწყდება. ახლა მე უბრალოდ ტელევიზორში ჩანდი და ჩანს ჩემი ამბავი, ასე ვთქვათ, ჩემი ბამბაც ჭრიალებს ვიტყვიან და ისეთი ადამიანები, რომლებსაც საზოგადოება არ იცნობს, რათია და მე მას გულიმწყდება, რომ მიმღამართავს იმ ქვეყანას. უკვე წარმოდგენილი მაქვს მის ხელშია საბაჟოები და ისინი და ცალკე ის ინფორმაციები, რაც საქართველოსგან მოდის და ყველაფერს და ცალკე კიდე აქაც ხედავ ადამიანებს, პროფესიონალები პოლიტიკაში არ გარეული ადამიანები, საერთოდ აი პროფესორი და ესე იგი წლების განმავლობაში გამხელა ინვესტიციები ჩაიდო ამ ადამიანების გაზრდაში ევროკავშირის მხრიდან, ტრენინგები და ასე შემდეგ და ეს ადამიანები ერთი ხელის მოსმით დატოვეს ქუჩაში, რატო? იმიტომ რომ აი ეს დროშის მქნეველი თავიანთი მომხრეები დაესაქმებინათ. აი არჩევანი ასეთი გააკეთა ივანიშვილის ხელისუფლებამ, ხო? კობა, თუ შეიძლება გითხარი, როცა ეს მითხოლმე, რომ ვთქვათ, აი შენ მუშაობდი მინისტრის თანამდებობაზე, ან ყველა სხვა დანარჩენ თანამდებობაზე. და აი თქვა დღეს მუშაობ მან დამწყვანდღოლად და ხან ასისტენტად და ხან მშენებლობაზე. აი როცა ამერიკელებს ადგილობრივებს როცა ესმით ეს ამბავი, როგორი რეაქცია აქვთ, როგორ აფასებენ ამ ყოველს? აი როგორ აფასებდა ალბათ ას განსვენებული ბატონი ჰენრი მილერი, რომელთანაც შენ რამდენიმე წელი იმუშავე და ანაყოფიერა. ჰენრი ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან გამიმართლა, რომ მაგ ადამიანს შევხვდი. ამდენ ვლოცავ იმ სააგენტოს მისი მეშვეობითაც მასთან გასაუბრებაზე მოვხვდი. ერთგვარად ჰენრი მიიღებდა ასისტენტად. ანტონი ინგლისური არ ვიცოდი და ეხლა არ ვიცი, მაგრამ ერთად ვერ მომიცალე მაგისტრის დავიჯდე და ვისწავლო. ხო, მაგრამ არა უშავსო, მე ხარ ინგლისური არ ვიცი ბატონო ჰენრი და მე ეჭვება რომ თან დავჭერ სამწუხაროდ. არა უშავსო. ჩემსივს ჩახე და სხვადასხვანაირი რეაქციები აქვს მაგაზე. ხა ზოგადად ამერიკელების ესეთი ხალხია, ყველაფერს ნახველი ხალხი ამერიკელები და დიდათ არ უკვირს არაფერი ამ ცხოვრებაში და მაინდამაინც გამოხატავს არ ჩვევია. მაგრამ რა თქმა უნდა იმჩნევდნენ და მაგალითად ჰენრის რეაქციას გეტყვით, როცა მე CV დაუგე და დაიკითხა. მინისტრობაზე დიდად ყურადღება არ მიუქცევია, იმიტომ რომ დანიშნავდი თანამდებობა და აქ მაგას მაინდამაინც დიპლომატებს არ შემაი. უბრალოდ არაფრად მიიჩნევენ. რომ ნახა CV-ში რომ პარლამენტარი ვიყავი ორჯერ,
ეს კი შეიმჩნია და შემამხედა ზუსტად მახსოვს რეაქცია, ამამხედა ეს პრეშია კითხულობდა და პარლამენტარი ყავი უნდა იმისთვის და არჩევითი ხარ რა elected person არის elected person არჩეული ხარ რა იმეთი და ორჯერ და twice ის იმეთი და ნუ მოგითხრათ ახლა მაგის ახლა დედათეს ვინმეს უკვირსარ ამ რა თქმა უნდა ამას აფასებენ სხვადასხვანაირი შეხედულებები აქვს ზოგ ცოტა სტერეოტიპული მაგალითად პოლიტიკიშენი იყავი ოდნა კიმეთი ახლა და ანუ პოლიტიკიშენ პოლიტიკოსებს პოლიტიკოსებისადმი მისი უარყოფით დამოკიდებულება გამოვლინდა წამში როგორც კი სხვადასხვა განსხვავებული რეაქციებია მოკლედ მაგრამ აქ თავარია შეგატყონ რომ არ ახარ ესე იგი მუშაობ თავარია რომ იყო რომელი და მუშაობდე არ ფაღლითობდე არ ყალთაბანდობდე ამას აფასებენ და მე წლებთან ერთად მოდის უკვე მათი მხრიდან დაფასება ისეთი, რომელსაც ვერც წარმოიდგენდი. თავიდან ცივები არიან, მაგრამ ერთი თუ მიიღეს და შეხედეს რაც ხარ, ნუ რაც ხარ ის უნდა იყოს, არ უყოს თამაში აღარაფერს. ვერ თამაშებ, ძალიან მალე მოგძრება ის ნიღაბი. ზოგადად ემიგრაცია ნიღაბს აძრობს ეს ძალიან ცნობილი ამბავია ყოველას, ყველა მიცის ეს ყველა ემიგრანტი. რა გამოდის, რომ აღარყოფილიყო ასეთი პოლარიზებული და შეიძლება ითქვას მტრული ოპონენტების და წინახელისუფლების მიმართ ასეთი მტრული პოლიტიკური გარემო რო არ შექმნიიყო ახლანდელი ხელისუფლების მხრიდან შენ არ დატოვებდი ქვეყანას და ეცდებოდი შენი გამოცდილება და შენი კვალიფიკაცია ისევ ადგილზე როგორმე გამოგეყენებინა და აქ ყოფილიყავი შენს ოჯახთან, შენ სამშვილთან. ასეა? რა თქმა უნდა, უბრალოდ სხვა გამოსავალი არ დამჭა, მართლა შიმშილის ზღვარზე მყავდა ოჯახი. არენა ის ხოში მოსავალი არ მქონდა და რა თქმა უნდა მე ჩემ სურვილზე თუა არანაირად არ მოინდომებდი ემიგრაციას რაცა უნდა ვარდის ფერებში მომჩვენებოდა ემიგრაცია მე ამბობთ მაინც არ გადავგრამდი იმიტომ რომ ჩემია ვიყო ჩემ სულშვილთან ჩემ ოჯახში ჩემ მეგობრებთან ჩემ ქვეყანაში და ვემსახურო ჩემ ქვეყანას უბრალოდ ვერ გადავდგი ეს ნაბიჯი არ ვიცი არ დატოვეს სიმსი არ დატოვეს წრებად გამოგაცხადეს და ეხა როცა მტრად გაცხადებენ და როცა სისტემის მსმას გეძახიან ადამიანს, რომელმაც მთელი ჩემი ცხოვრება საუკეთესო წლები ჩემი წარმოდგენით შევალია ქვეყნის სამსახურს და ანუ ერთი წამი არ დამიხები არასოდეს უნდა დღე იყოს, ღამე იყოს, შაბათი პირა ჩვენთვის არ არსებობდა რა რეჟიმში გამუშავებ და მიშაკი გახსოვთ ყველას ხო? შეუძლებს სხვანაირად ვერ შენდება აი ქვეყანა ხო? მტრად გაცხადებენ, ანუ და კაპიტულანტი გახდე, გაუწიო ხელები და უთხრა რომ პერივარ გიბატონო ანუ უნდა მოიწე ისე როგორც მე მომიწე. სხვა გამოსავალი მაგათ არ დატოვეს. იდეა მეორე, ბევრ ამაზე დახუჭავდა თვალს ადამიანი, მაგრამ წითელი ხაზი, ეგრეთ წოდებული წითელი ხაზი არის ყოველთვის ეს რუსეთის თემა. რუსეთთან ეს რაღაც სირაქლემა პოზიცია, რომელიც შეიძლება მეუღებელია, მეუღებელი იყო და ასე იქნება ყოველთვის, იმიტომ რომ ხა საქართველოს არ უნდა აღმოჩნდეს დაპირისპირების საგანი ესე იგი რუსეთსა და დანარჩენ მსოფლიოს შორის ამას ვიტყვის ადამიანი უკვე თავისთავად ცხადია ვინც არის და რაც ეხლა გაიგეს თითქოს რომ ეს რუსეთუნე იყო ეს კაცი ძალიანად თავისი მენტალიტეტი თავის ცხოვრება თავის ბიოგრაფიით არის საბჭოთა კაცია ჩაულებები და ეხ თითქოს ეხლა აღმოაჩინეს თავიდანვე ვიცოდი რა ამ გადამედგან აბიჯი და მისულიყავი ზოგი ერთივით ვინც ჩვენგან წავიდა მასთან მოწინავე რიგებში ჩავდგარი იყო და გადავსულიყავი ანუ დავჩენილიყავი და დაჩენამ გამოიწვია ის რა დღეს აღმოჩნდი და როგორც განვითარდა მერე მოვლენები ეს არ ყოფილა შემთხვევითობა ჩემი შეგნებული არჩევანი იყო ეს შემთხვევითობა არ ყოფილა ზუსტად ვიცოდი რაც მოყვებოდა მაგრამ წამოვედი ამაზე ხა არ მოგყვებოდი ვიცოდი და დანიშნეს ხა მე დაკლება თავი თანდი და ასე აღმოჩნდა რა რაც აკლავს გაძლიერებ და იმედი მაქვს რომ მეტად ძლიერი ყოლა ამ სიტუაციიდან ცხოვრება ომია რა შეიძლება ოპონენტი რომ მოგერევა და დაჯავნის გასაგებია ამას არაუშავს ეს ხდება მაგრამ ქვეყანა ვერ განავითარეს და ქვეყანა უარეს დღეში შეონაზის პერიოდში და ჩააგდეს ქვეყანა შეონაზის პერიოდში დააბრუნეს ქვეყანა ეს არის პრობლემა ჩემი აზრით და ეს არის მიუღებელი თორე ხა ოპონენტს გულზე არ უნდა ეხატებოდეს ეს გასაგებია არც მომდა მაგის მოლოდინი მაგრამ ქვეყანას ვერ ახეირეს ქვეყანა დაღუპეს და ისიც გააფუჭეს ას გავაკეთე რა დღეშია? არ გიხედავთ. და პასუხისგებლობის ამღებიც არავინ არ ჩანს. ხელს იშვერენ ისევ ჩვენსკენ და იმ სწაწელს მოხდებიან და თავის ამომრჩევლიანად. არავინ არ არის პასუხისგებელი. აი გადაიჭრე, გადაიჭრე გადასარჩევები ვიყავით თქო მომბა. რაღაცა პერიოდის მერე უნდა წახვიდეს საჩვენა.
უკეთესი ხომ ამდენი არ იყო და უკეთესი რა და გულეთქვა იმაზე რომ ფიქრდება ეს ყველა ფერი. უკეთესი რა ეკეთებიათ ხმას არ ამოიღებდი, არც არავის გავახსენდებოდით ხათი. ამათ რო ჩვენი დაშვებული შესონები გვერდზე გაეწია და კარგი რაც ხონდა ის გაიგრძელებინა. ჩვენი ხსენება ვიღაზე აღხსენდებოდი. კობა რა შემთხვევაში დაბრუნდები? იროლიქში მე ხავ ელოდები მწვანება რაც რო მოგზაურების უფლება შემივიღო, გადაადგილება შემეძლოს. ხო, მაგრამ ეხა აქ რა გეგმებიც მაქვს დასახული ჩემთვის, რომელიც უკავშირდება ჩემ შვილებსაც და ჩემს მომავალსაც. გამიჭირდება თქვა, რომ ეხა დაბრუნებაზე ვფიქრობ. ესე არა, უცოდ ვერ მივატოვებ ამ ყველაფერს, მაგრამ ხელისუფლება რო შეიძლება მე ბუნებრივია შემეძლება ხო თამამად დაბრუნება. პროცედურულადაც ესეა, მე ხაც არა რო და გამოვიდე და დაბრუნდე, იმიტომ რომ ლოგიკაში არ ჯდება ხა პოლიტიკურ თავსაფარში თხოვდება ქვეყანაში ჩადიოდე და არ ზის პოლიტიკაში. და რეგულარულად შეთანხმება ჩემსა და ემიგრაციას შორის, ხო? თუ ხელისუფლება შეიძლება და იქნება ის ხელისუფლება, რომელიც არ დევნის პოლიტიკური განსხვავებული მოსაზრებების გამო ადამიანებს, მე უფლება მექნება დაბრუნების. ხო. და ალბათ დაბრუნდე. დიდი მადლობა, მე ვისურვებდი რომ მალე დადგეს დრო, როდესაც შინაარი ადამიანები თავისუფლად დაბრუნდებიან. ობიექტური და ასე აქ არსებული მიზეზებიდან გამომდინარე. წარმატებები მინდა გისურვო. ხო, მე დიდი მადლობა მინდა გითხრა ნატია, მე იმ ადამიანების სახელთან შემიძლია მადლობა გადაგიხადო, ვისაც რომ საუბრობდი, იმ ადამიანების დაიწყება არ შეიძლება, ეს არ არის ერთეულებზე არა საუბარი, ათეულობი და ასეულობი ადამიანებს ერთად, რომელიც ქვეყანას ემსახურება. ფასუსამ არც ეს პოლიტიკო პარტიას ის ქვეყანას ემსახურება ის ხალხი. არიან აქ პოლიტიკური ნიშნი ადამიანები, მაგრამ არიან ისეთები, რომლებიც პოლიტიკას არ ერევიან, არ არის მათი ინტერესის სფეროს პოლიტიკური ცხოვრება. ისინი იყვნენ ჯარისკაცები. თავის გადასარჩენად წამოვიდა აქ ყველა. არავინ წამოსულა იმისთვის, რომ ფეხზე გადაიდოს და უქმნებაში ცხოვრობს. ახლა ემიგრაციაში მოდის ადამიანი, თავი გადაიჭრიოს. სხვა რამ უნდა გაიძულოს ისეთ ძნელ ცხოვრებას უკიდოხელი, როგორიც არის ემიგრაცია და ემიგრანტობა. ხო, ამ ადამიანების დაკარგვა არ შეიძლება, ქვეყნის განვითარებისთვის არის საჭირო, ჩემი აზრით, რომ ის წლების განმავლობაში გამოზრდილი და დატრენინგებული ადამიანები, რომლებმაც ქვეყანაშენის დაბრუნდნენ საქართველოში და ქვეყანას ემსახურა. მაგამასაულებელთ არსები, ეს აუცილებლად გასაკეთებელია და დაწმრებული ვარ, ეს მოხდება. აუცილებლად მოხდება, მომწიფ სამაგისტრო სიტუაცია. ემიგრაციის წლებმაც თავისი მოიტანა თავქეც. უკვე სხვანაირად არის ძლიერი ფინანსურად, მატერიალურად. ესენი ქვეყანას დაუბრუნდებიან. თუნდაც თავთავიანთი ბიზნესები შექმნათ საქართველოში, ძალიან კარგი იქნება. შეიძლება ყველა სამსახურო სამსახურში არ დაუბრუნდეს და ამინდობოს, მაგრამ უბრალოდ როგორც მოგვარგე დაუბრუნდეს და რაღაც თავისი პატარა საქმე გამოიწოს, ქვეყანას ესე წარმოება ძლიერობაში და ეკონომიკას რა თქმა უნდა ეს წარმოება. კი, მეც ფიქრობ, რომ ადამიანებიც თანამდებობებზე მუშაობდნენ საჯარო სამსახურში. და შემდეგ მათ გამოიარეს პოლიტიკური ნიშნი დევნილობის პირობებში უცხოეთში ემიგრაცია, მათი თქვა უკან დაბრუნების შემთხვევაში საფუძვლება ძალიან უნიკალური გამოცდილების ადამიანებთან. მიუხედავად იმისა, მართლა ხარ შენ, ისინი სახელმწიფო სამსახურში დავლენ თუ თავის პირად საქმეს დაიწყებენ. კობა, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, კიდევ ერთხელ წარმატებები და იმედია რომ მალე დაბრუნდები. ექნება შესაძლებლობა თავის მხრივ ჩამოხვიდე საქართველოში. ნატია, მადლობა შენ, რომ ამიხსენე ჯერჯერობით ვერც ნიშნავს ეს. ძალიან დიდი მადლობა. მოგიყვა შენს მაყურებელს. დიდი მადლობა.